ჩვენ შემოგვიმის უმარ გიგი წერეთელია, რომელსაც ეუთოზე ვესაუბრებით, რა საკვირველია. მოგესალმებით, ბატონო გიგი, მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის. არ ვიცი, ნახეთ თუ არა, ნახავდით რუსული სპეცსამსახურების და დაზვერვის სპეციალური განცხადება, რომ ესე იგი ეუთოზ დახმარებით შეეცდება ქართულ ოცნებას ხელისუფლებაში დარჩენაში შეუშალოს ხელი ამერიკის შეერთებულმა შტატებმაო. როგორ აფასებთ რუსულ პროპაგანდას, რომელიც ეხმარება ქართული ოცნების მესიჯ ბოქს, ასე ვთქვა, ცდილობს ყოველ შემთხვევაში? ისმენთ. მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. მე ვიცი ამ განცხადების შესახებ, მიუხედავად იმისა, ვარ ქუთაისში და ხვდებით მოსახლეობას და ალბათ ამაზეც ვისაუბრებთ, მაგრამ ჯერ თქვენ კითხვას უპასუხებ. რა თქმა უნდა, რუსეთის და კრემლის ნარატივი ამგვარია. ისინი ყოველთვის ხატავენ დასავლეთს როგორც მტერს და ვერიტანენ ვერანაირად მათ გავლენის სფეროებში, თუ თეორიულად მაინც ვინმეს შეიძლება ჰქონდეს პრეტენზია და ასე შემდეგ. ამიტომ ისინი უყურებენ საქართველოს როგორც თავის გავლენის სფეროს, მით უმეტეს ამ ხელისუფლების პირობებში, რომელსაც თვლიან თავისთვის ძალიან კომფორტულ ხელისუფლებად. ამიტომ აწუხებთ ის, რომ საქართველოში მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს, და მე ვფიქრობ, რომ ეს არის სწორედ, რა ვიცი, 80% შეიძლება მეტი არ უნდა რუსეთი და კიდე უფრო მეც და უნდა დასავლეთი, უნდა ევროპასთან ინტეგრაცია, უნდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან მეგობრობა და სტრატეგიული პარტნიორობა და სიკეთეების მიღება, რაც არის ამ ურთიერთობისგან. რა თქმა უნდა, ეხლა ისინი ფიქრობენ რაღაცნაირად თავისი ინფორმაციული ომი ამ მიმართულებით წარმართონ და ისევ დასავლეთს დაარტყან. აქაც მშვენივრად აგერ უნისონში არიან გლობალური ომის პარტია და დასავლეთი, რომელიც საფრთხეს უქმნის თითქოს რაღაც საქართველოს მომავალს, და შესაბამისად ამ რაღაც ძალიან იაფფასიან პროპაგანდას ეწევიან. ეხლა ნუ წარმოვიდგენთ, რომ რუსეთის დაზვერვა შეიძლება რაღაცა სეგმენტებში ძლიერია და რაღაც მომენტები ამის აქვს, მაგრამ ის ისეთივე რაღაცა კორუმპირებული სისტემაა, როგორც მთლიანად რუსული ბიუროკრატია. ამიტომ აი ასეთ თითქოს და მნიშვნელოვან ინფორმაციას მართლაც აი აბსოლუტურად უსაფუძვლოს ასაღებენ რაღაც სერიოზულად. და ეხლა ის, რომ ეუთო და ამერიკის შეერთებული შტატები ყოველთვის აგვერდება არჩევნებს, არამარტო საქართველოში, არამედ ყველა ქვეყანაში, მით უმეტეს ისეთ დემოკრატიებში, სადაც საფრთხეები არსებობს, სადაც ან ტრანზიციის პროცესია, ან ესეთი რაღაცა დრამატული ვითარებებია, დრამატულს გულისხმობ იმას, რომ ამ არჩევნების შემდეგ საქართველო ან წავა დასავლური გზით და იქნება კეთილდღეობისკენ გადადგმული ნაბიჯი, ან იქნება იზოლაციაში დისტანცირებული, რაც მხოლოდ და მხოლოდ ქვეყნის განვითარებას შეაჩერებს და სიღარიბეში და სიღატაკეში ამყოფებს ქვეყანას. ამიტომ ხა იმ ფაზზე საუბარი სოფო, ხა ეს ხო ყველამ ძალიან კარგად ვიცით, მარტო მე არა, ვისაც ეუთოსთან აკავშირეს წლების მუშაობის, რომ ხა სადამკვირვებლო მისია რაღაცა პერიოდით ადრე აქვეყნებს შვალედურ ანგარიშს, შემდეგ გამოქვეყნებს სხვადასხვა შვალედურ და გებატონო ანგარიშს. ეს ყოველთვის ასე ხდება, რა არის ამაში ახალი? ეს ხო ასე არის, ეს ვიცით ძალიან კარგად. და ისიც რომ ის იქნება ნეგატიური დიდი ალბათობით, თუ ის რეალობას ასახავს, ხომ? გასაგებია ესეც წინასწარ. არასოდეს იცით რა, პოზიტიურ დასკვნებს ეუთო ოდირი ძალიან იშვიათად იძლევა. ყველაზე საუკეთესო შემთხვევაში ეს არის პოზიტიურის და ნეგატიურის, ანუ ობიექტურ დასკვნაზე ლაპარაკი. თუ რაიმე კარგი ხდება, ამას აღწერენ, მაგრამ თუ რაიმე ცუდი ხდება, ესეც არ დაიმალება. და აქ დღესდღეობით ლაპარაკი იმაზეა, რომ კარგს რას გვიქადის, აი რა გვესმის, აი საარჩევნო გარემო კარგია მაგალითად, სადაც რამდენი თქვა დასაწყისია შეიძლება ეს უმერჭურა, მაგრამ რამდენი ძალადობის ფაქტია, ხო? მე ხა მარტო ჩვენ კოალიციაზე რო არ ვილაპარაკო და ჩვენ კოალიციას ძალიან ბევრი ქონდა ასეთი, აგერს უსოთახლის წინ დააკავეს, ხო, თბილისის დეპუტატები და დაკავებული ყავდათ სულ გუშინ ახალგაზრდებს, აქტივისტებს, რომელიც ახალ პლაკატებს აკრავდნენ, იქ თავდასხმა იყო და ძალიან ბევრი ასეთი რამ არის. ხელისუფლება ქმნის თავისთავად აი ამ პირდაპირ ცემის ფაქტები იყო ლიდერების დასახიჩრებული სახეებით და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, აგერ გუშინ ახლა ჩვენი კოალიციის ლიდერების გია ჯაფარიძის და კიდევ სხვების სასამართლო თუ რა ქვია მოკლევაზე იყო საუბარი, მისულები იყო ერთი ორი დღის წინ და არაფერი არ ხდება. ანუ მე რამიდა ვთქვა, გარდა ამ რაღაცა ძალადობის ფაქტებისა, თვითონ გარემო, რომელსაც ქმნის თავისი განცხადებებით, უკეთრესი პოლარიზაციით, როცა ამბობს, რომ არჩევნების შემდეგ უნდა ანგარიში გაუსწოროს ოპოზიციას და უნდა გაათროს
ოპოზიცია როდესაც ამ რუსული კანონის იმპლემენტაციას ახდენს და აღჭობს პრაქტიკულად და ავიწროებს სამოქალაქო სექტორს და სამოქალაქო საზოგადოებას. ეხლა ხშირად არის ლაპარაკი, ბუნებრივია ეს საარჩევნო პროცესში მნიშვნელოვანი როცა მაგალითად ნაციონალური მოძრაობა ყოველთვის საუბრობს იმაზე, რომ მისი დამფუძნებელი და ლიდერი მესამე პრეზიდენტი არის ციხეში საპატიმროში, მას თავისუფლება აღკვეთილია. ეს საარჩევნო გარემოზე მოქმედებს და ძალიან ბევრ დასკვნაში არის და იქნება კიდეც. ამიტომ დღეს როდესაც ვლაპარაკობ ჩვენ ამ ვითარებაზე, რაც შესაძლებელია იყოს დასკვნებში ასახული, უკვე იმდენად ნეგატიური ფონია შექმნილი და ისეთ რაღაცას ამბობს ხელისუფლება, რომელსაც რა ვიცი, ხა აგერ დავდივართ ქუჩაში და ჩვენ იმას კი არა რომ საკონსტიტუციო შეთანხმებ საკონსტიტუციო უმრავლესობის, არამედ რაღაცა რა ვიცი, რა მინიმალური მხარდაჭერაც არიგზნობა ერთადერთი ეს არის მხარდაჭერა იმაზე, რომ აი ბიუროკრატია თუ დაუჭერს მხარს და ის ადამიანები ვის დაშინებასაც აპირებენ. კი, ქუთაისში ვართ ახლა და რას აკეთებ დამწუთას, რა არის თავარი მიზანი? ეს არის ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის შეხვედრები ხალხთან? ერთიანობა, კი ბატონო, ერთი კოალიცია, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის შეხვედრები ხალხთან, ქუთაისშიც და ყველგან. დღეს ვართ ქუთაისში და რას უნდა გეუნებოდნენ ქუთაისში ჩვეულებრივი ადამიანები? ყველას უნდა უკეთესობა, ყველას უნდა ცვლილება. ყველა ფიქრობს, ახლა ჩვენ ვარიგებდით, იცით, ჩვენი ბუკლეტები უკვე საზოგადოების ცნობილია, ის პროგრამულიც არის, მაგრამ ევროკავშირის დამღა აქვს ჩვენ პასპორტს, ანუ ევროკავშირში ჩვენი სვლის და ჩვენი სურვილის და ჩვენი არა მარტო საზოგადოების უდიდესი ნაწილის სურვილის გამოხატულება ეს და ადამიანები სიხარულით იღებენ აი ამ ბუკლეტებს. შეიძლება 100-დან, რა ვიცი, 1-2-3-მა შეიძლება უარითქვას და ისიც ალბათ იმ მოტივით, რომ ვინმე ან დაცაკმებულია სადღაც ან მერიაში მუშაობს ან სადღაც და ამის შიში აქვს, მაგრამ იშვიათად იპოვით ადამიანს, ვინც შეგეკამათებათ, რომ ევროპა, ევროპული კეთილდღეობა არის უკეთესი, ვიდრე ის, რაც დღეს საქართველოში ხდება, ან ისი პერსპექტივა შეიძლება იყოს რუსეთთან დაახლოების გამო. აქ ძალიან კარგად იციან ეს, იმიტომ რომ ქუთაისში ისევე დაცარიელებულია და მისი შემოგარენი როგორც ძალიან ბევრი ქალაქი და სოფელი საქართველოში, იმიტომ რომ ადამიანები არიან წასული სწორედ ევროპაში, რომ ოჯახები შეინახონ. ეხლა სექტემბერი მოდის, ძალიან ბევრმა შემოგჩილო, რომ არა აქვთ საყიდელი ფული სასკოლო ნივთების, მეცაც გეტყვი ის, რომ ამ ბავშვებს ბევრს მშობელი ვერ წაიყვანს ბევრს და შეიძლება მეზობელმაც მიიყვანოს, იმიტომ რომ მათი მშობლებიც ასევე უცხოეთში არიან. ასეთი ოჯახები ძალიან ბევრია და ეს უნდა დასრულდეს საქართველოში. ეს აინტერესებს ადამიანებს, ის კი არ აინტერესებს, როგორ დაპირისპირებას შექმნის ქართული ოცნება და ვინ იქნება, ესე ვთქვათ, მათი მსხვერპლი და როგორ აღარ იქნება საქართველოში კრიტიკული აზრი და იქნება მხოლოდ ის აზრი, რაც მოწონს დღეს ხელისუფლებას და მოწონს ივანიშვილს და სხვებს. ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა, რასაც ჩვენ ვხედავთ. ამიტომ ლაპარაკობთ ჩვენ, მოდი შევხედე, დავასრულებ სოფო, ამიტომ ლაპარაკობთ კეთილდღეობაზე, ამიტომ ლაპარაკობთ. აი დღეს დამასრულებინეთ რა, 14 მილიარდზეა კამათი. ესო თურმე ამ კოალიციამ რატო წამოწია საკითხი? თქვილია, ანუ 14 მილიარდზე კი არ არის ლაპარაკი. ევროკავშირის ფონდებზე დავაზუსტოთ. ევროკავშირის ფონდებზე და ფონდებზეა, რა თქმა უნდა, და ხელმისაწვდომობაზე ამ ფონდებთან, რომელიც შეიძლება გაცილებით მეტი იყოს, ვიდრე 14 მილიარდია. 250 მილიარდზე მეტი არის ნაანგარიშები გაფართოების ბიუჯეტი მომავალი წლებისთვის. და აქ საქართველოს თუ იქნება ამ პროცესში, ეს ხოლმე მხოლოდ შეიძლება ცვლილებებით მოხდეს ამარჩევნების შემდეგ, როცა კოალიცია ერთიანობაც და სხვა ისე ოპოზიციური კოალიციებიც გამოიმარჯვებენ და იქნება სწორედ ის ხელისუფლება, რომელსაც ევროპული დღესასრიგი ექნება და წაიყვანს ქვეყანას ევროპული კეთილდღეობისკენ და არ გაწირავს იმისთვის, რომ ჩვენ აქ იზოლაციაში და სიღარიბაში ვიყოთ. აი ეს არის თავარი ამოცანა დღეს და მე მგონი ჩვენი საზოგადოება მას ხვდება კარგად და ასეც იქნება დარწმუნებული ვარ. დიდი მადლობა, გიგიწერეთ.